მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ, აროსარხის სტუმრებოთ, აროსარხის გამომწერებო. თქვენ მოყვებით აროსარხზე, რომელზეც მიმდინარეობს აროს გაშლა ასეთ თემაზე. დრო როცა ნიღბებს მოიხსნიან, სიმართლე რომელიც გაგაოცებთ. საინტერესოა, ხო? ანუ კონკრეტული ადამიანები, რომლებიც გონიათ თქვენ ერთგული, შეიძლება მათმა ნამდვილმა სახემ ძალიან მალე გაგაოცოთ, ან და შეიძლება სიტუაცია იყოს ასეთი სიტუაცია, რომელიც თქვენ გეგონებათ ძალიან ისეთი სათქმენო, მაგრამ აღმოჩნდება, რომ საერთოდ ძალიან ხიბადი შემცველია. სანამ საჯარო გაშლას დავიწყებ და მინდა პასუხი გავცე ერთ-ერთ ჩემს მაყურებელს, არ ვიცი მე გამოწერილი აქვს ეს ჩემი არხი თუ არა, სავარაუდოდ გამოწერილი აქვს, იმიტომ რომ კომენტარი დამიტოვა სხვა და დამაფიქრა ამ კომენტარმა და არ შემეძლო პასუხი არ გამეცა. ვინაიდან მე აქ ვზივარ და თქვენთვის ვიდეოებს ვშლი და ვსაუბრობ თქვენ სასიყვარულო ისტორიებზე და სხვადასხვა თემებზე, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე არ მადარდებს უკრაინის, ჩვენი მეზობელი ქვეყნის ასეთი მძიმე მდგომარეობა. ძალიანაც მადარდებს, მეცაც გეტყვით. ტელევიზორს მე არ ვრთავ, ინფორმაციას არ უყურებ, რომ არ დავითრგუნო და საერთოდ შრომის უუნარო არ გავხდე. აი ამ უარყოფითი ინფორმაციების გამო. ესე იგი, რისი თქმა მინდა, ყველა თავისებურად ვუფრთხილდებით საკუთარ თავს, საკუთარ ჯანმრთელობას, რომ არ დავიღუპოთ. მე მხოლოდ ვეხმარები ამ ხალხს, ამ ქვეყანას ჩემი ლოცვებით. ჩემს ლოცვებს აღვავლენ და დანარჩენი სამყარო მიცის, როგორ მიხედავს ამ ქვეყანას და ზოგადად ჩვენს პლანეტა დედამიწას. და კიდევ კონკრეტულად დათოს მინდა ვუპასუხო, რომ დათოს, სანამ ასეთ კომენტარებს გაისურით, ხო? აი ესეთნაირად თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ მე შეიძლება და წამიკითხა ეს კომენტარი. მანამდე თქვენ უნდა, თუმცა საიდან გაიგებთ ჩემს აზრებს ამ სიტუაციასთან დაკავშირებით, ნუ დაწერეთ, ღმერთმა შეგინდოთ და გაგეცით კიდევაც პასუხი, როგორი დამოკიდებულება მაქვს მე ამ სიტუაციის მიმართ. და რაც შეეხება ვიდეოებს გაშლას, რომელიც არის საჯარო გაშლა, და შეიძლება ასრულდეს ან არ ასრულდეს, ეს უკვე არის იმ გამომწერების საქმე და იმ სმენელების საქმე, რომლებიც მისმენენ და რომელთაც მოსწონთ აი ეს ვიდეო, საჯარო ვიდეო გაშლები. თქვენ თუ არ მოგწონთ და დათოსთან ერთად თუ ვინმეს არ მოსწონს ასეთი ვიდეო გაშლები და ვინმე ფიქრობს, რომ რა გავაწყალე გული თურმე აი ამ პარტნიორებს ელაპარაკით და აი ამ რაღაცა ყოფით საკითხებზე საუბარით, ჯობია დატოვოთ არხი და სხვაზე გადაინაცვლოთ. მე არავის არ ვაწალებ, რომ მიყუროთ და მისმინოთ. გამგები გაიგებს, რასაც ვამბობ. მოკლედ, დღეს ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: დრო, როცა ნიღბებს მოიხსნიან, სიმართლე, რომელიც გაგაოცებთ. ნახოთ აბა. და საერთოდ რა მიგვისიცით? მამაკაცები რაღაც ამ ბოლო დროს ძალიან ენააშვებულები არიან, იცით? ისე თავისუფლად შეუძლიათ ქალს შეურაცხყოფა მიაყენონ, ისე თავისუფლად შეუძლიათ, რომ ატკინონ გული, გესმით? თან არაცხობთ, რომ თანასწორუფლებიანობა იყოს, მაგრამ თან ქალივით ენაჭარტალები ხდებიან რაღაცნაირად. აი ამ ბოლო დროს ვამჩნევ, მამაკაცმა დაკარგა თავისი მამაკაცური ღირსებები. ქალი უნდა ლაპარაკობდეს ქალს, ასე თუ ისე რაღაც თითქოს როგორ გითხრა, ეპატიება, ეს რაღაცა ბევრი ლაპარაკი, ასე ვთქვათ, ტლიკინი, მაგრამ მამაკაც არ არა. მამაკაც ჩვენის უფრო მეტი სიმძიმე, უფრო სიდარბაისლე იყავით, ქართველო მამაკაცებო, დარბაისლები იყავით რა, გთხოვთ, გეხვეწებით, ნუ დაკარგავთ თქვენს სახეს და ქალის პატივისცემას, ნუ დაკარგავთ რა თქვენს ღირსებაში, ღირსებებში, ასე ვთქვათ. იცოდეთ ქალის პატივისცემა. იმიტომაც არის ამდენი ოჯახდანგრეული ახალგაზრდობა, იმიტომაც არის ამდენი ღალატი. და მეცაც გეტყვით, კაცებმა დაკარგეთ ღირსება, სახე დაკარგეთ კაცებმა. ეხლა აღარ მოვყვები მე, რასთან არის ეს ასოცირებული, ეს სახის დაკარგვა, იმიტომ რომ თელ ნახევარ საათს და თელ ერთ საათს მოუნდები მაგაზე საუბარს და შეგრცხვებათ მერე. მოკლედ, ვსაუბრობ დრო, როცა ნიღბებს მოიხსნიან, სიმართლე, რომელიც გაგაოცებთ. დავიწყეთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ნახოთ რა ხდება. და მოვიდა კიდევაც.
ამოვიდა კიდევაც თქვენთვის, აი ახლა ვინც მისმენს, ვიღაცის ინფორმაცია დაიჭირა უცბად ტარომ. ამოვიდა ორგულობა. ძალიან მალე თქვენი პარტნიორი გაჩვენებთ ნამდვილ სახეს, ჩემო კარგო, თუ არ დაგინახავთ უკვე. ეს არის ორსახოვანი ადამიანი, საუბრობდი ზუსტად ამ ნიღბებზე და ამოვიდა კიდევაც ნიღბიანი ადამიანი. შეიძლება ეს მამაკაცი იყოს, შეიძლება ქალბატონი იყოს. ნახოთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები, რა თქმა უნდა, იმყოფებით ილუზიებში და ეს პიროვნება გონიათ თქვენი მეორე ნახევარი, თქვენი ერთადერთი, ვისთანაც გინდათ ცხოვრების გაგრძელება და ოჯახება და ბედნიერებაში, ბედნიერების როტყვენ ოცნებებში ფრენთ. აბა ამ პიროვნების გრძნობა ვნახოთ თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობა. ეს პიროვნება მინდა გითხრათ, რომ არ არის ისეთი, ჩაგეტილია და დათრგუნულია რაღაც პრობლემების გამო. ამ პიროვნების პრობლემა აქ ჩანს. თქვენი მიდგომა და პიროვნება, რომელსაც სხვა ქალბატონი ყავს. ანუ რისი თქმა მინდა, გული არ დაგწყდეთ, ჩემო კარგო, გასაშვები უნდა გაუშვათ. პიროვნება, რომელიც ნიღბით არის წარმოდგენილი თქვენს მიმართ, ეხლა ეს ინფორმაცია მე მგონი ხვდებით, რომ ყველაზე არ რეზონირდება. თქვენ უკვე იცით და ეხლა ნუ იტყვით, რომ ეს ტაროსგან გესმით პირველად და ნუ სასოწარკვეთილებაში ნუ ჩავარდებით და ნუ შეგეშინდებათ. თქვენ უკვე ამას ყველაფერს გრძნობთ, რა როგორ განვითარდება. უბრალოდ ტარო კონსტანტირებას ახდენს თქვენი აზრებისას, ვის ინფორმაციასაც აი ესე დაუკავშირდა აი ეხლა. ეხლა რაღაც აზრი მომივიდა, მსგავსი Wi-Fi რო დაუკავშირდება ხოლმე, აი რაღაც ეს კონკრეტულ მობილურს ან რაღაცა მოწყობილობას, აი ისე იცის ტარო ესე დაკავშირება ადამიანის, რომელიღაც კონკრეტული ადამიანის ენერგო ინფორმაციულ ველთან. შემდეგ ვნახოთ ეხლა, კარგით, ამას მოვეშვათ ეხლა სიტუაცია, როგორ რა ხდება, რა სიტუაცია ხდება, რომელიც მოდის თქვენკენ და რომელიც გაგაოცებთ. Ну, სიტუაცია არის ასეთი, რაც აქედანვე გამომდინარეობს, აი ამ თქვენი პირადი საკითხებიდან, ეს უნდა გაუშვათ თქვენ. ეს პირადი საკითხები თქვენგან უნდა განდევნოთ, იმიტომ რომ ეს პიროვნება თქვენ არ გამოგადგებათ და ნიღაბს ატარებთ. ამას თქვენ მალე დაინახავთ. დაგიდგებათ ჰარმონია ცხოვრებაში, როცა აი ამ პიროვნებას გაუშვებთ თქვენი ცხოვრებიდან, როცა განთავისუფლდებით. ეს არის ერთგვარი პირთი, აი ეს სიტუაცია. აი ნახეთ, რაც არ უნდა იყოს, ეს გარდაუვალია თქვენ ცხოვრებაში, რომელიც უკავშირდება აი ამ თქვენს პირად საკითხებს. რაც არ უნდა გულის ტკენა მიიღოთ, თქვენ უნდა იყოთ ამ ინფორმაციისთვის მზად. ჯობს გვიან ვიდრე არასდროს, ხო? რაღაც ესეთი გამონათქვამიც არის. აი ეს სტრესი იქნება თუ რაც იქნება, ხო? მოახდენს თქვენი ბიოველის წმენდას, აი ეს ტკივილი, სულის ტკივილი. განცდები ხო საერთოდ ყველაზე კარგად წმენს ბიოველს, ხო იცით? კარმისაგან და ნეგატიური აი რაღაც ცოდვებისაგან, შეცდომით გადადგმული ნაბიჯებისაგან, აი რაც კი შეგვშლია ცხოვრებაში. განცდები, ავადმყოფობა, აი სულის ტკივილი ყველაზე კარგი გამწმენდია ჩვენი ბიოველისთვის. ასე რომ არ შეგეშინდეთ, აი ამისი, ეს იგივე კოშკია, საერთოდ ზოგადად ტაროში, ვისაც ვინც ერკვევა ცოტა ტაროში, ეს არის კოშკი, რომელიც განდევნის ყველა სფეროდან, ესე იგი ყველა ენერგეტიკული არხის წმენდა ხდება. გესმით? როგორც პირადი ურთიერთობა, როგორც ფინანსური, მატერიალური შემოსავალი, გონება, ინტუიცია, ყველაფერი, გესმით? და ეს არის ძალიან საინტერესო. აი ამის მერე, რაც მთავრდება, იქვე იწყება ახალი, ანუ რაღაც ერთი ეტაპი თქვენ ცხოვრებაში მთავრდება. ნახოთ რა იწყება.
ნახოთ რა იწყება ჩემო კარგო, ცოტა ხანს კიდე ვიქნებით რაღაცა წარსულში ჩარჩენილი და რაღაც დეპრესიული მოყვებად კიდევ, აი ნახეთ, დეპრესიული განწყობა მოყვებად, აი ამ რაღაცა ახალი წარსულიდან. Da, თქვენ თავს ეუნებით, რომ rato მოხდა ასე მაინც და მაინც ჩემ თავს, რა იქნებოდა რომ ასე ყოფილიყო, რა იქნებოდა რომ ისე ყოფილიყო, რა იქნებოდა რომ ასე დამდგარიყო ჩემს გვერდით ეს პიროვნებას, რა იქნებოდა რომ ისე ყარებოდი, როგორც მე მიყვარდა და ასე შემდეგ. გესმით, ეს არაფრის მომცემი, რა იქნებოდა და როგორ იქნებოდა, ეს არ გვინდა. ფაქტია რომ მოხდა. Unda moaghdinot amisi gashveba tsarsulshi da daiqot nabijebis gadadgva momavlisaken da es nabijebi unda iqos ჭკვიანური da განსხვავებით აი იმისგან რა ნაბიჯებიც გადადგით tsarsulshi. Ნახოთ ეხლა თქვენ ამ გამოცდილებიდან მტკივნეული მაგრამ სასარგებლო. თქვენ ამ მტკივნეული მაგრამ სასარგებლო გამოცდილებიდან უნდა გამოიტანოთ ეხლა თქვენთვის რაღაც აი სასარგებლო. Როგორც კვებავი, სულის მკვებავი, როგორც მკურნალი სულის. Ნახოთ აბა, რას გამოიტანთ თქვენ აი ამ განსაცდელიდან და გამოიტანთ კიდევაც და დაასრულებთ კიდევაც ამაზე ფიქრს. Თქვენ გაუშვებთ ამ სიტუაციას წარსულში. Ერთი ფაზლი, რომელიც სულ ცოტა გჭირდება, სულ ცოტა რაღაცა დროის ფაქტორია. Da tkven daadgebit akhal gzas da vnakhot es ra gza ikneba. Vnakhot amovighot sami arkani, modit jer avighot es, imito ro akhal gzaze saubrobt da akhali gzistvis gvirdeba akhali ganakhlebuli da aisi areuli dasta akhali gzistvis. Simartle romelits gagaotsebt, aba vnakhot es simartle. Marto tsudi ki ar aris da negativi ara met sheileba kargit iqos kho kargit rats moichkaris tkvenken simartle rats moichkaris tkvenken apo nakhot simartle rats moichkaris tkvenken esa simartle ki ara da ambavi rats moichkaris tkvenken da ra unda itsodet ერთი კარტი ორი კარტი მეორე კარტი და მესამე კარტი აი ეს არის ნახოთ ახლა რა სიმართლე დევს აქ რა სიმართლე დევს აქ თქვენი ემოციური განწყობა თქვენი გზნობიარე განწყობა ახლა ისეთი პერიოდი გაქვთ თქვენ რომ არიცით როგორ მოიქცეთ ამას ყველაფერს გაიგებთ როგორც უნდა მოიქცეთ, იმიტომ რომ გზა გიჩვენებთ, თქვენი ფიქრი გიჩვენებთ, საკუთარ თავში ჩაღმავება გიჩვენებთ. ეს არის ემოციებთან დაკავშირებული. კარგი იქნება თუ განმარტოვდებით, როგორც ბერები, განმარტოვდებიან ხოლმე და უფიქრდებიან საკუთარ ნაბიჯებს, გადაფასებას ახდენენ თავიანთი ცხოვრების, თავიანთი ნამოქმედარის, ხო? თქვენ შეგიძლიათ, თქვენ არ ხართ ყველა თქვენ ხართ განსაკუთრებული ადამიანი, განსაკუთრებული ცხოვრები და განსაკუთრებული ბედის წერით. თქვენ ხართ არ ხართ სხვა, თქვენ ხართ ინდივიდუალური თქვენ. Და ამიტომ არ დაუგდოთ ყური არავის, იმოქმედეთ თქვენი ინტუიციით. ხო მაინც ყველაფერი ისე ხდება, როგორც დაწერილი, ასე ვთქვათ. Როცა ადამიანს პრობლემები აქვს, უამრავი პრობლემები, დაიხსოვეთ, რომ ესე იგი ის თავისი გზით არ მოძრაობს. შეიცვალეთ კურსი და ყველაფერი კარგად იქნება. Თუ ის კურსიც არ გაამართლებს, კიდევ შეიცვალეთ, იმიტომ რომ ბედის წერის ვარიანტები, ბედის წერა გვთავაზობს ჩვენ მრავალ ვარიანტს. Თუ ერთი არ გვიმართლებს, მეორეს ვირჩევთ. Თუ მეორეც არ გვიმართლებს, მესამეს ვირჩევთ. ეს ჩვენზეა დამოკიდებული, გესმით? როცა ბორძიკობს ადამიანი, როცა ბევრი პრობლემები ხვდება და ხშირად წამოკრავს ხოლმე ფეხს, როგორც აი ქვებზე რო წამოვკრავთ ხოლმე ფეხს, ხო? ამიტომ უნდა გადავიდეთ სწორ გზაზე. ეს ხო ელემენტარულია, ხო? ხვდებით რომ პრობლემები ხვდება, ხო? წინ გადადით სხვა გზაზე, სხვა რელსებზე. ისიც არ გიმართლებთ, გადადით კიდე სხვაზე. მოსინჯეთ, ჩვენ რისთვის გვაქვს გონება? რისთვის მოგვცა სამყარო მგონება?
მცდელობისთვის ხო ვაზროვნებთ ერთმა რაღაცამ არ გაგვიმართლა, სადოთ მეორე, მეორე მარ გაგვიმართავთ, სადოთ მესამე. თავარია ვიყოთ რწმენაში და ვიყოთ იმედით. გამსვლალულიო, ყველაფერი კარგად იქნება. მართლაც, თუ თქვენს გზას მონახავთ, ყველაფერი კარგად იქნება. და ვნახოთ რჩევა თქვენთვის. თქვენთვის რჩევა. უფრო მეტი აქტივობისთვის მოგიწოდებთ. უფრო მეტი აქტივობისთვის და ნუ ჩამოგიყრიათ ყურები. Да севдас ну მიეცემით. Севдас ну მიეცემით, რამდენადაც севда наадреват аберებს ადამიანს. Ай асе аберებს. Шехედეთ მის სახეს. Амитом гешинодет ай амиси, რომ უაზროდ არ განვლოთ ცხოვრება ай ამ севдаში, ამ ფიქრებში, იმოქმედეთ, იმოძრავეთ. აი რომ დაეცეთ იატაკზე ხო სანამ სული გიდგათ ფორთხა ფორთხვით ადექით ფეხზე მაგრამ იმოძრავეთ და იმოქმედეთ თავს უფლება არ მისცეთ რომ დაეცეთ რაც არ უნდა მოხდეს თქვენ ცხოვრებაში იმიტომ რომ ყველას სამყარო მოგცა და გვაძლევს და გვაწვდის ღვთის მადლს კოსმიურ ენერგიას უნივერსალურ ენერგიებს და რაც ხდება ჩვენ ცხოვრებაში ხო ყველაფერი ხდება ჩვენი სულის განვითარებისთვის სამყარო გვიფრთხილდება ჩვენ სამყაროს ვუყარვართ ჩვენ ეს არის აუცილებელი აფირმაციები რომელიც ყველამ უნდა თქვას დღეში რამდენჯერმე სამყაროს ვუყარვარ სამყაროს ვუყარვარ სამყარო მიფრთხილდება მე სამყარო ზრუნავს ჩემზე მე პოზიტიური ვარ მე ენერგიული ვარ აი ამ სიტყვებით უნდა იყოთ მთელი დღე მთელი დღე განწყობილი უნდა იყოთ აი ამ შემართებით ეს დაიხსომეთ და ყველაფერი კარგად იქნება. მე ვერ გეტყვით რომ მარტო ერთი დღე რო იმუშაოთ აი ასეთი აფირმაციებით გამოიღებს შედეგს, მაგრამ იმ ერთი დღეშივე უკვე შეამჩნევთ თქვენი განწყობის გამოსწორებას. განწყობის გამოსწორება უკვე თქვენი წარმატების შემოსვლის გარანტიას აი გარანტიას მოგცემთ რა, რომ მეტი წარმატება იქნება როგორც თქვენს ფინანსურ საქმიანობაში, აგრეთვე პირად ურთიერთობაში და ჯანმრთელობაშიც. აი ესეთი იყო ოშო ზენტაროს გაშლა. ჩვენს დღევანდელ თემაზე. დრო როცა ნიღბებს მოიხსნიან. Ну, აქ გამოჩნდა არამრავლობით ფორმაში, არამედ კონკრეტული ადამიანი გამოჩნდა, რომელიც ნიღბებს მოიხსნის და თქვენ უკვე იცით ის ვინც არის, მოდით ახლა ყველაფერს ნუ დავაბრალებთ ტაროს, რომ ტაროდან გაიგეთ, უკვე თქვენ გძნობთ ამას. და სიმართლე რომელიც გაგაოცებთ. სიმართლე რომელიც გაგაოცებთ, ეს არის ის მშვენიერი სიმართლე და ეს არის ის მშვენიერი რჩევა, რომელიც ოშო ზენტარომ თქვენ მოგაწოდათ სულ რაღაცა ცოტა ხნის წინ. როგორ უნდა იმოქმედოთ? თქვენი სამოქმედო გეგმა. თქვენი სამოქმედო გეგმა, რომელიც მოგიტანთ წარმატებას ყველა მიმართულებით. აი ესეთი იყო დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლა. პლუს რჩევები, სასარგებლო რჩევები, ერთგვარი ფსიქოლოგიური რჩევებიც. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ, თუ გნებავთ ჩემს მიმართაც. ეს აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს სამყაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რა შეეხება საკონტაქტო ტელეფონის ნომერს, შეგახსენებთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. ეს მათთვის, ვისაც შეიძლება მოესურვოს პერსონალურად ტაროს გაშლა, ინდივიდუალურად მისავე შეკითხვებზე. თქვენ ამ პასუხებით, ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. როდის როგორ მოიქცეთ, ვის დაუჯეროთ, ვინ უნდა გეგონოთ თქვენი ერთგული, ვის უყარხართ, თქვენი სამსახური გამოჩნდება თუ არა და როგორი სამსახური იქნება ეს და ყველაფერზე ვისაუბრებთ თქვენ. Ну, ისა, ყველაფერზე ვისაუბრებთ ჩვენ იმ რაღაც 40 წუთის განმავლობაში, ან 9 საათის განმავლობაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.